ანუ დღეს მივხვდი, რომ ეს ფიგურები სუნთქავენ. ანუ მართლა ხალხო, ანუ ყველანაირი ხუმრობის გარეშე ამ ფიგურებს სჭირდებათ ჰაერი იმისთვის, რომ ისუნთქონ და ჩემზე და თქვენზე მეტად კონდიციონერი ამათ უფრო სჭირდებათ, როცა ცხელა გარეთ. ანუ ერთი წუთი ავხსნი. როცა გარეთ არის 30, 35 და 40 გრადუსი, ანუ ბუნებრივია ოთახში ჩამოფარებული მაქვს ფარდები, იმისთვის რომ მზემ არ დააზიანოს ფიგურები, მაგრამ ეხლა მივხვდი, რომ ზოგი ფიგურა იმდენად, როგორ ვთქვა, მარტივი მასალისგან არის გაკეთებული, რომ ანუ ნახეთ, სიცხემ და თბილმა ტემპერატურამ ოთახში ალისა წაკუზა თუ რა გააკეთა ვერ გავიგე. ანუ ზოგი ფიგურა იცვლის ფორმებს. ანუ გიჟი რო ვიყო ეხლა ვიფიქრებდი, რომ ამან მოძრაობა დაიწყო, მაგრამ ნახეთ, ანუ ქალი წამოკუზულია თუ რა სჭირს ვერ გავიგე. და სიმართლე გითხრათ, ცოტა არ იყოს და გაბრაზებული ვარ.